მოგესალმებით ჩემი ახალი მიკროფონით და მინდა გითხრათ რომ აი ამ საახალწლოდ ძალიან უნერვიულობ ბატონ ბიძინაზე და იმ ეგზისტენციალურ კრიზისზე რომელიც შეიძლება მას ჰქონდეს. როგორც იცით, უცებ აღმოჩნდა რომ ჰოლივუდურ ბლოკბასტერებში რომ სცენარი არის ხოლმე CIA-ის ანუ CEREUS გადამდგარი, მაგრამ მაინც მოქმედი აგენტი რომ სადმე მესამე მსოფლიოს ქვეყანაში ჩადის და იქ რო ირკვევა რომ იქაური შინაგან საქმეთა მინისტრი, მთავარი პოლიციელი, ან სულაც უშიშროების ხელმძღვანელი რაღაცა მაფიოზურ დაჯგუფებას ან სულაც რაღაცა დიდ კრიმინალურ სინდიკატს მფარველობს და ხელმძღვანელობს, აი ეგეთი სცენარი გაგვეჩითა უცებ საქართველოში. უცებ აღმოჩნდა, რომ ბატონი ბიძინას მიერ ნარჩევი და ხელდასმული პიროვნება სავარაუდოდ. ესე ვთქვათ, ჯერჯერობით უდანაშაულობის პრეზუმფცია აუცილებლად უნდა დავიცვათ და ვთქვათ, რომ სავარაუდოდ ბატონი ბიძინას ნარჩევი და ხელდასმული პიროვნება, რომელიც აი იქ, სადაც გეოპოლიტიკური ხარისხები ტრიალებს, სადაც Deep State ცდილობს რომ ქვეყანა და მთელი მსოფლიო ამოაყირაოს, აი იქ ადამიანი, რომელსაც ებარა აი ამ უმნიშვნელოვანესი გეოპოლიტიკური რეგიონის უშიშროება, თურმე კრიშავდა და ამუშავებდა კოლ-ცენტრებს ცალი ხელით და მეორე ხელით ძარცვავდა საბავშვო ბაღებს. ეს როგორ დააღალატეს ბატონ ბიძინას? ეს რა გაუკეთეს ბატონ ბიძინას? წარმოუდგენელი ამბავი არის მეგობრებო. ეგზისტენციალურ კრიზისს რაც შეეხება, როგორც ცნობილი არის, ასე თუ ისე ვიცით რა, რაღაც ურბანული, ფსიქოლოგიური, ფილოსოფიური ლეგენდებიდან, რომ ულტრამდიდარ ადამიანებს აქვთ ნდობის პრობლემა, კომპლექსი. ჯერ ისეთი რაღაცნაირად ესეთი კინემატოგრაფიული დრამატულობა არის ამაში, რომ აი მაგალითად არავის უნდა ენდო, trust nobody. ყველა შენს წინააღმდეგ არის და ასე შემდეგ. და მეორეს მხრივ ესეთი ადამიანური ეს არის ჭია ჭამს ხოლმე ეს ადამიანებს, როგორც ამბობდნენ, სავარაუდოდ. რომ მაგალითად რამდენად ემეგობრებოდა ნიკუშა შენგელაია ბატონ ბიძინას, რომ არ ჰქონდეს მას მილიარდები. ანუ საკმარისი იქნებოდა თუ არა სკოტნი დვორის და ნიჩეს წაკითხვა იმისთვის, რომ ნიკუშა შენგელაია და სხვა ელიტები ბატონ ბიძინას ემეგობრებოდნენ. აი ესეთი გარკვეული ტიპის ეჭვები, როგორც ვიცით, სავარაუდოდ არსებობს ულტრამდიდარ ადამიანებში. ხო და აი ამ გონებრივი წყობით, ანუ მაშასადამე mindset-ით ბატონმა ბიძინამ წლების განმავლობაში აწყო თავისი ბიზნეს იმპერია. არჩია ხალხი, გამოსცადა ჭირში, ლხინში, ბიზნესში, საქმეში, დაავალა, გააკეთეს, შეასრულეს და საბოლოო ჯამში ამ კაცმა თქვა, რომ აი იქ ეხა ჩვენ მოვედით იმისთვის რომ ქვეყანა ვმართოთ, ქვეყანა ფეხზე დავაყენოთ, Deep State-ს ვიბრძოლოთ და ეხა აი ამ ნარჩევ ადამიანებს მე, რა თქმა უნდა, დავაყენებ იქ, სადაც საჭირო არის და ესეთი მაშინ განალაგა საჭადრაკო დაფაზე. და ერთ დღესაც 13 წლიანი მმართველობის შემდეგ მასთან მივიდნენ მდინარაძე, კობახიძე და პაპუაშვილი, ანუ ტრიო ბანძილი და უთხრეს რომ ბატონო ბიძინა, აი თქვენ რომ პირდაპირ ჰიმალაიდან ჩამოტანილი მარილი ჭამეთ 1000 ფუთი. ან შეიძლება იმათ აჭამა და თვითონ არაფერი არ უჭამია. და იქნებ მაგისი ბრალიც არის. ეგენიო თურმეო გატყუებდნენო, იპარავდნენო, ზურგში ლახვარ გცემდნენო და ჩვენო აღმოვაჩინეთო ეს ყველაფერიო. და ეხა მოვიდითო და გეუბნებითო რომ ეგერო ეს ყველაფერი ხდება. და თან უბრალოდ კი უთხრეს იმდენად სანდო სამხილები დაუდეს ამ ტიპს, რომ ამ ხილები გაასავსავა, დანებდა ბედს და თქვა რომ აიო ტრიო ბანძილმა რა კარგად იმუშავა და რა ვქნათო ეხაო. და საბოლოო ჯამში დარჩა კობახიძე, მდინარაძე, პაპუაშვილის ამარა. და თან რაღაცნაირად ეს თემაც ის არის, რომ ესე იგი ამხელა გამოცდილებისა და ნიცშე ნაკითხ და სკოტნიდვორ ნაკითხ ადამიანს ამ სამმა ტიპმა აჯობა ადამიანების ამოცნობაში და თან ეს ყველაფერი დაუმტკიცეს. ხო და ეხა ჩემი აზრით ადამიანი რომელსაც იმდენად მწვავეთა აქვს ეგზისტენციალური კრიზისი რუს მჩხიბავთან ერთად
ჩაატაროს ბაობაბების რაღაცა რიტუალები იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტად დაიწმინდოს აურა ან გაიხანგრძლივოს ამ პლანეტაზე ყოფნის დრო. და აი ესეთი მწვავე ეგზისტენციალური კრიზისის მქონე ადამიანთან ერთ დღესაც მივიდნენ პაპუაშვილი, კობახიძე და მდინარაძე და უთხრეს, რომ ადამიანებში ცდებიო, ჯიგარო. და ამანაც კაიო. არა, ისე სერიოზულად მართლა სადავართ უბრალოდ ერთი წუთი წარმოვიდგინოთ, რომ აბსოლუტურად ყველა ის კადრი, რომელიც ამ ადამიანმა თავისი ბიზნესიდან მოიყვანა, რომელსაც იდეაში ენდობოდა, ან ისიც ვარიანტი არის, რომ იქნება და საუკეთესო ადამიანები მაინც თავისთან დაიტოვა და აქ ვიღაცა ისეთი ტიპები წამოიყვანა რა, რომელსაც მომენტ რამე რო იყოს არ ინანებდა და არ დაინანებდა, რომ გადასაყრელები იქნებოდნენ, მაგრამ ეს მეორეს მხრივ გვაჩვენებს იმას, რომ ქვეყანა სულაც ფეხებზე ჰკიდია და 13 წელი ამართინა ისეთ ადამიანებს და 13 წლის თავზე მოვიდა აზრზე კობახიძე, მდინარაძე, პაპუაშვილის წყალობით, რომ ესე იგი ისეთ ადამიანებს ჩააბარა ქვეყნის სადავეები, რომლებიც აი იმ გეოპოლიტიკურ სიტუაციაში, რომელსაც ეს პოლიტიკური ძალა აღგვიწერს, მზად იყო იმისთვის, რომ კოლცენტრები ეკრიშა და საბავშვო ბაღები გაეძარცვა. ანუ ორ ზღვას შუა სულახლახანს საომარი რომ არის ლელო რა პოეტურია. სადაც deep state მოდის და ცდილობს, რომ ჩაგვითრიოს ყველაფერში, ამოაყირაოს, ქართული გენი გადააგვაროს, გადაგუჯეგოს, გადაგვაჯიშოს, ამოგძირკოს საერთოდ. აი ამ ქვეყანაში ყავდა უშიშროების ხელმძღვანელი, რომელიც კოლცენტრებს კრიშავდა და საბავშვო ბაღებს ძარცვავდა. და ეს აღმოაჩინეს კობახიძემ, მდინარაძემ და პაპუაშვილმა. შემდეგ არჩევნებზე აუცილებლად მიუცემთ ხმას ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ ეს კომპეტენტურობის და შიდა აუდიტისა და რაღაცნაირი მაშასადამე კორუფციის გამოვლინებებისა და აღმოფხვრის კულტურა არის აუცილებლად მისასალმებელი. მაგრამ მაინც მე ის შეკითხვა მაქვს, რომ აი ამ ყველაფრის მერე და ზოგადად აი ამ ყველაფრის და აი ამ უნარებისა და ადამიანებთან ურთიერთობის აი ამ უნარების მქონე ადამიანთან იმეგობრებდა თუ არა ნიკუშა შენგელაია, რომ არა 6 მილიარდი. და ალბათ თვითონაც აწუხებს ეგ შეკითხვა ყოველ დღე. ისე რაღაც მომენტში ნეტად რამე ტრიუკებს თუ ატარებს ხოლმე, რომ ეგეთი ვაიმე deep state-მა სულ წამართვა მთელი ფული და აღარა მაქვს, პურის ფული აღარა მაქვს. ნიკუშა 1-2 ლარი ხომ არა გაქვს რომ ასე. და ამ დროს ნიკუშა მიხვდება იმას, რომ ბატონი ბიძინა რაღაც ტრიუკს ატარებს და როგორ არა ბატონო ბიძინა, აი მაქვს 2 ლარი და მე წავალი ხდა ვიყიდით შოთის პურებს. ბატონი ბიძინა მიხვდება, რომ ნიკუშა მისი ნამდვილი მეგობარია, განსხვავებით გრიგოლ ლილუაშვილისგან, რომელიც აი ამ გეოპოლიტიკურ ამინდში კრიშავდა კოლცენტრებს და ძარცვავდა საბავშვო ბაღებს. ხო.